Anamde că șecotele statei bisedam, șarde bulit gata, usuple bis motchonit, amuzgă bulit campanie, șesah, Americis, justiție, sam ministru smir, garcele bulit documente, bit, sakașul este ogehis, mir, da sponsor bulit, albi campanie, sahali detalii bigam mașcarauda. Irkovarom gata, usuple bis petiție, sa americii lobiste ptanertet, copilii prezidenti curirebda, Kyrgi Margulașul saubari amtemaze arsurs, tums patimari pacientis gare muțuat. Natia Songulașul detalii. Საქართველოს წინააღმდეგ ნაციონალური მოძრაობის მოქმედება კიდევ ერთხელ დოკუმენტებით დასტურდება. Ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტის მიერ მიხელ სააკაშვილის ლობისტური კამპანიის ახალი მასალები გასაჯაროვდა. Დადგინდა, რომ საერთაშორისო მედიაში გამოქვეყნებული სტატიების უმრავლესობა სწორედ დაფინანსებული ლობისტური კამპანიის ნაწილია. Ის ამერიკული კომპანიების აკერმანისა და Global Point-ის მიერ მომზადდა და გავრცელდა. Documentabis națiili moițsaus Mihail Saakashvili jarmtelobis mdgomareobaze Akermanis dakhiravebuli ekhimebis dasqnebsats. Kartuli mkharis 23 ianuaris dasqnis sapasuxo dokumenti lobisturi kompaniis dakvetit da shetanxmebit chemushavda. David Smith-i Saakashvilis advokatis Massimo D'Angelo-svis gagzdamnul dokumentshi pirdapir tsers rom misi mosazrebebi patimris jarmtelobaze epuzneba mis ganatlebas gamotsdirlebasa da dokumentebshi arsebul mimokhilvas. Გამოქვეყნებულ დოკუმენტებზე კითხვებს მიხეილ სააკაშვილის დედა მარ უპასუხა, თქვა მხოლოდ ის, რომ უკანონო არაფერია. Მერე რა პრობლემა არის? Პრობლემა არ არის. Სამი უკანონო მოქმედება არის ჩადენილი თუ რა ხდება. Კიდევ ერთი დოკუმენტით გაირკვა, რომ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების პეტიციას გიორგი მარგოლაშვილთან ერთად ორგანიზებას ამერიკული კომპანია Global Point-ი უწევდა. კონტაქტებში სწორედ მარგოლაშვილი და Global Point-ია მითითებული. ქრონიკის კითხვებს საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა არ უპასუხა. Არ ამგონი რომ ამაზე უნდა გავაკეთო კომენტარი, არ ვაპირებ ამ თემაზე კომენტარის გაკეთებას. Კითხვებზე პასუხი არ აქვთ არც ნაციონალური მოძრაობის წევრებს, მაგალითად პარტიის გენერალური მდივანი დოკუმენტებზე არ საუბრობს და მხოლოდ იმას ამტკიცებს, რომ საერთაშორისო მედიაში სტატიები საერთაშორისო პარტნიორების შეფასებების გამო ხდება. როდესაც გამოდიან კონგრესმენები და დეპუტატები და მხარს უჭერენ მიხეილ სააკაშვილს მის გადარჩენას, ესეც ლობიზმის შედეგია. როდესაც პოლიტიკოსების მხრიდან კეთდება ამ ტიპის განცხადებები, რატომ გიკვირთ, რომ მედიაშიც დაახლოებით იგივე ხასიათის სტატიები და წერილები იწერება? Martuali gundis განცხადებით, ფარას დოკუმენტებით კვლავის დადასტურდა, რასაც ქართული ოცნება წელზე მეტია ამბობს. Პარტიაში თქვეს, რომ შეტევა სახელმწიფოზე უშედეგოა. Ახლა კი დროა მიხეილ სააკაშვილის ოჯახმა და ლობისტურმა კომპანიებმა მამნებლური კამპანიის ნაცვლად პატიმრის ჯანმრთელობაზე იზრუნონ. Მისი შემოგორება საქართველოში, შემოტანა, როგორც განუბაჟებელი ტვირთი, ეს თავიდან ბოლომდე დაგეგმილი იყო ეგრეთ წოდებული მეგობრების ხელით. დაგეგმილი იყო, იმიტომ რომ მათი სურვილი იყო ქვეყანაში მოეწყოთ დაპირისპირება, არეულობა, გადატრიალება, რევოლუცია, სისხლისღვრა და ასე შემდეგ. მათ ეს გეგმა ჩაუვარდა. პირველივე დღიდან, როგორც კი მოხდა სააკაშვილის დაკავება, დაპატიმრება, მაშინვე ჩაერთო აღნიშნული კამპანია. ერთადერთი ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის, ეს არის ის, რომ პატივცემული სააკაშვილი იმყოფება თვით დაზიანების რეჟიმში. Და ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს პირველ რიგში მისი ოჯახის წევრები და მისი პოლიტიკური პარტია. ჯანმრთელობის საკითხი მის გარემოსას არ აინტერესებს, მათი ერთადერთი ინტერესი არის, რომ მოხდეს ამ საკითხის პოლიტიზება და საქართველოზე და საქართველოს ხელისუფლებაზე განახორციელონ პოლიტიკური ზეწოლა. ჩვენ არ ვართ ის ხელისუფლება, რომელიც ზეწოლით იღებს გადაწყვეტილებებს, ჩვენ ვართ ხელისუფლება, რომელიც კონსტიტუციის და კანონის შესაბამისად იღებს გადაწყვეტილებებს. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ, დაანებონ თავი სამარცხვინო ძირგამომთხელ კამპანიას საკუთარი ქვეყნის მიმართ, დაკავდნენ მართლმადიდებლობის საკითხებით. ყველასათვის ცხადია, რომ მიხეილ სააკაშვილის მიმართ ინტერესი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ასახებს თითქოს და ეს არის საერთაშორისო მედიის ინტერესი, საერთაშორისო თანამეგობრობის ინტერესი, ფაქტია, რომ არის ლობისტური საქმიანობის შედეგად მიღებული შედეგები. ეს არის ობიექტური რეალობა, ამაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრია, მაგრამ ყველა კარგად ხვდება, რომ მიხეილ სააკაშვილი სამართლიანად იხდის საჯელს და ყველა მთავარია, რომ აბსოლუტურად ყველა მისმა ახლობლებმა და მათ შორის მისმა ლობისტებმაც მასთან უზრუნველყონ ის, რომ მან მიატოვოს საკუთარი თავის თვით დაზიანება. Martuali gundis განცხადებით, მიხეილ სააკაშვილის გარემოცვა ქვეყნის წინააღმდეგ მილიონებს ხარჯავს. ფარას მიერ გამოქვეყნებული დოკუმენტებით დადასტურებულია, რომ გიული ალასანიას ლობისტური კომპანიისთვის გადახდილი აქვს მილიონ დოლარამდე. სამედიცინო დასკვნების მომზადებისთვის კი $347,000 მეტი.